خانداز ملابس تویس سه خالص لو وقشامی گای مرتا وقشام سخواد از خو ارگانیزاتیز بین پیتیار بیدا سوسیال ورد شجیر بولی هستم ده مخوطی استره بودا خونیز دیبا ترامت دیگمبرز نیکولوز راجولی سه ده گاریز گوگونه تا گوندیز میر گامر تولی سا کل مکمه دو کانسر دیدن شموسولی تانخید گای مرتا خانداز ملابس ساقا مگوریل ما اخل گزر دبما موسیقا لوری ده ساتک واو نمره بید گاولا مزیز وقشام زی مخوطی بما ساکوتاری رپرتواریت سرمواد گینس خانداز ملابس دام دگی شو با اخالی چلی گاریز موینت بالده دیس მერმა ვლადიმერ ხინჩეკაშვილმა და საკრებულოს ხელმძღვანელმა დავით რაზმაძემ მიულოცეს. გორის მუნიციპალიტეტის მერია მადლობას უხდის საქველმოქმედო აქციაში ჩართულ ყველა მონაწილეს. დღეს ნამდვილად ძალიან თბილი და ლამაზი საღამოა. მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო ყველა იმ მონაწილეს, ვინც ამ საქველმოქმედო პროექტში მიიღო მონაწილეობა. ჩვენ ყოველთვის ვიზრუნებთ, ვზრუნავთ ჩვენ მოხუცებზე და საუბრობთ, რა თქმა უნდა, ბევრი პროექტი გვექნება ამ მიმართულებით. მინდა დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცო ყველა მათგანს. ფულიკულიორზე რესტორანში მე უღლემ წამიყვანა, იმის შემდეგ აღარა ვყოფილვარ შვილო. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან დიდი მადლობელი ვარ. 82 წლისა გავხდი, ასეთი სიამოვნება მე არ მიმიღია. მოგილოცავთ ამ ახალ წელს, დაესწარით სულ ჯანმრთელი და კარგად.